ცი ყველაზე მაგარი არის მანქანა დავაყენე ზუში 20 დავარი და მე რო არ მოდიხარ აღარც აი ესეთი ყუდრო გარემო არის სახლში ამოდიხარ კარგია მაქსიმალურად ყურადღებას გაქცევენ რას ყველაზე მთავარი ესა ძალიან მომწონებულო იმიტომ რომ ცოტა მოჭიმული ვიყავ ვიცი პირველად ვიკეთებ ამას მანქანებში და ამიტომ მაინც მქონდა ეს დაძაბულობის შეგრძნება მაგრამ აბსოლუტურად არ საერთოდ გამიქაწყდა ეს ნერვიულობა მოგწონთ ხო ჩვენს გან? ძალიან, ძალიან მაგარი. ტრიმეჩი არის? სუპერ.